როდესაც სტრესული სიტუაცია გარემო პირობებით არის განპირობებული, მასზე რეაგირების სამი გზა არსებობს. პირველი გზა ეს არის ბრძოლა. ბრძოლა გულისხმობს იმას, რომ შეცვალო გარემო და გახადო ის ისეთი, როგორიც შენთვის მისაღები და სასურველი. მეორე გზა ეს არის გაქცევა. გაქცევა ნიშნავს სტრესულ გარემოს გაერიდო. თუმცა მხოლოდ ფიზიკური არ გულისხმება, ყურადღების გადატანა იმისგან, რაც დისკომფორტს გიქმნის, ესეც გაქცევის ერთ-ერთი მექანიზმია და ძალიან კარგი მაგალითი არის ხუმრობა, იუმორი, ანეკდოტი, რომელიც ძირითადად იმ თემებს ეხება, რაც ადამიანში დისკომფორტს იწვევს, მაგრამ ჩვენ მასზე ვიცინივართ. მესამე გზა ეს არის ადაპტაცია. ადაპტაცია გულისხმობს ასიმილაციას, ანუ სტრესულ გარემოში იპოვო რაღაცა ისეთი, რაც ენერგიას გაძლევს, რაც სასარგებლოა, რისი შენ სასარგებლოდაც გამოყენება არის შესაძლებელი. სამივე ეს მექანიზმი ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ აუცილებელია რომ ვისწავლოთ, როდის რომელი გამოვიყენოთ, რა სიტუაციაში რა მექანიზმი მოგვიტანს იმ შედეგს, რაც გვინდა.